Rustavis მთავრობის წევრებმა მოსახლეობასთან შეხვედრები ქალაქის სხვადასხვა უბანში გამართეს. Ადგილობრივი ხელმძღვანელობის წარმომადგენლებმა ღია დიალოგის ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე მოსახლეობისგან არსებულ პრობლემებზე ინფორმაცია მოისმინეს და მათთან ერთად აღნიშნული საკითხების გადაჭრის გზებზე იმშელეს. Მოსახლეობამ ხელმძღვანელი პირების წინაშე რამდენიმე პრობლემა დააყენა. Საუბარი ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ტრანსპორტთან დაკავშირებულ საკითხებს და სოციალურ პრობლემებს შეეხო. Მთავრობის წევრების განცხადებით 2020 წლის ბიუჯეტში პრიორიტეტები მოსახლეობის Позиции с гатвали сценебит гани сазгреба. Мосахле обастан шехуэдрас Руставис мэри, мажоритари депутата бида квэмо картлши, сахамцы порцмуне були естребода. Эсари ушуалот халхтан коммуникация им хвэлазе приоритетул проблемэбзе, ромэлиц гачния амату им локацияс. Эхла гзэлдеба шехуэдреби диди калакэбис масштабит, Руставши первый дгия эсэти шехуэдребис, да хедаут рогор кэтил ганцгобил гаремоши мимдинареобс, коммуникация ари гамартули, интеракция, роца титон мобинадреби гвелапаракебиан им саджировебзе, ромелис матвис ари приоритетули. Эс беурат упро мнишнелуания, видре центрши мигэбули гадацгбетилебеби, ромелис чейлеба матвис саэртот арикос мнишнелуани. Гониаро, эсэти шехуэдреби интенсиурат унда гагрдзелдес. Ძალიან დიდი დაინტერესება და ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენთან შესახვედრად. Არის ძალიან კონსტრუქციული, ძალიან საქმიანი საუბრები და ის საჭიროებები, რაც ზოგადად ცნობილია, ერთხელ კიდევ გვიმყარებს წმენას ეს შეხვედრები, რომ არის აუცილებლად მოსაგვარებელი. Მათ შორის არის ისეთი თემები, რომელიც არის პირველ რიგში Руставис შიდა გადაზიდვები ქალაქში და ასევე რუსთავ-თბილისის მარშრუტზე სერვისის მიწოდება კომფორტული ავტობუსებით და ჩვენ გქონდა გარკვეული ინფორმაცია მისაწოდებელი მოსახლეობასთან რაც აღხსენით და უახლოეს მომავალში დაახლოებით 2020-ის მაისის ბოლომდე კომფორტული ავტობუსებით ჩვენ შევთავაზებთ რუსთაველებს თბილისამდე და ადგილობრივ გადაზიდვებში კარგ სერვისს ახალ სერვის, ასევე არის დაკანონებები სხვადასხვა მიმართულებით, როგორც საცხოვრებელი, საერთო საცხოვრებლების, ასევე კერძო დასახლებებში, მიწის ნაკვეთების, ეს თემაც ცნობილია და ჩვენ დაწყებული გვაქვს ამ მიმართებით მუშაობა. თადი მოთხოვნა ჩემი იქნება, რომ აქედან მარშრუტკა რუსთავ-თბილისმა იაროს. 7 საათზე უკვე ქალაქში რო ჩამოყალ იქა, იქიდან მე 22 ნომერს რატო უნდა გამოუყვეთ? Там сибнелеши, митуметес ехла замтрис периодში. Ай, პირველი ჩემი მოთხოვნა იქ იქნება, რომ იყოს მარშრუტკა რუსთავ-თბილისი. Შიდა გზა არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ გადაითხარა უკვე სამჯერ ეგ ეზო. Წყალი გაკეთდა, ეხა ველოდებით კანალიზაციის გაკეთებას და იქნებ როგორმე ავარიული არის ბინა და დაგვეხმაროთ. მოსახლეობა 30 წელი, 40 წელი ცხოვრობს იქ და გაუფორმებელი სახლებში ვარ და ძალიან გვიჭირს და ძალიან ხანპირდებიან, რამდენი თავობა გამოიცვალა ახლა ჩვენ და არ არის მიღწეული და ამის ითხოვნა არის პირველი. Მე არის იქ კიდე რაღაცა გზებზე გადასასვლელი, გამოსასვლელი, სადაც ბავშვები ყავს და არ არის.